Ah, sui! Da uite de leșunie. Ai? Ce veni leșa? Am avut singura, cu elga. Ai sat măzgat, mă uita, nu am văzut, să arăt, am elegat. Jak jim ale ba, chyb biskuš, chyb tam kastevsi. Ох, карги леша киди. О, ам кутхеши маградзис. Ager kide. Პირველად თევზაობ ლეშაზე და ძალიან მაგარია. Ეს პატარა ნაფოტა. აი მე რამ ხელა იყო, ბიჭო, ვერ ამოვიყვანე. ვაა. ძალიან დიდი იყო. აქ მაგრაძის ბიჭებო, რა კასიაკიზის სუჩარტყმებია. აი კიდე. ლეშა ხო? ამაზე დიდი იყო, ბიჭო, თავი ვერ წამოვაწევინე. მონტაჟი ძალიან მარტივი, ტიპტივა მაღლა. აი, ოპა, ეს კარგი ზომა. აი, ეს კარგი. ეს კარგი. პირველად თევზაო და რა ლამაზი თევზია.
მან დაიყო? Опа. Где ты? Я что, лего? Ну, карга до уклопия. Есть цела резга Марилши. Мало ман двер шевал хизиш. Аре, имас ко шеяк ман. Ой, мега мигца. Амигца. Ай пикне ман. И магрет уртқамс. Леона садат дгас резо, и мис икетац арис эсети адгили. И гесинджа. Рахни чилеба икни валда. Адас уэчвелия икни чилеба. Али сакмау диди е нахи шен. Ану гамо дисо цаам скерзе царунда. Скерида ного дна в мавла. იყო ჩარტყმა. აი მე, გაძრა იყო. აგილი. ეს კარგი ზომა. ბიჭო, ვერ გზნოდი ხო? Ари гизнова. Опа. Шен рас мигагини, ме мигагини. Шен макарат мигагини. Тхилад иқави укан. Шен мигнебул адис мигагини мартла. А черти. А черт давай. Оча, арги. Вот дава мухами. А стандартный зома. Ох, ракай чартқма конда. Ай, втхилат. Ой. Скараси. Ох, эс нам дилат. Аргия.
ვედრო არ გვეყოფარებას ჩვენ. სტანდარტულებია. აა კარგია. კარგია. ოპა. ამ ძიმე დამოიყვანე. ესე არ მისია მომნია ძმოთერ ზობით, აი არ ვიცი რამდენი ხანია. სანდარაზე ოფიცია მომნება. ის პირადად პირველია. სულეშები. ვიბედრო გვათხოვე. პარანა ფოტო. სად გაძურა ბიჭო? ადგილია მოუხერხებელი. ვაჰ, რა კარგია. კარგად აკეთებული. აი ისევ
Сад гамоედო, ბიჭო. Сад кайჭედა ნახე რა. მიდი რა, კაი ჩატოვე არ მოხიო, იყოს ეს ჯოხით მიდი რა, თრილად. აი, იქ ამაღლა. და ვერ ხტები რანაირად აგადებული. გადაგმულია ვითო. ძიო? აო, აი რაღაცა გაჭედილია მაგაში. აი მაგ ტოჩია და როგორ რანაირად გაიჭედა. არა. რანა, აი ჩარდა. აა ჯიგარი. აუ რა თევზი გადავარჩინეთ. ოჩა რეზიკოს. მოიცა, მოიცა, მე ამოვიღე. Ну, Михаил. Оп. Спасибо. Ай, лешат мовида. შეიხმაური ეწარში ჩადი ჩააგდე всё გიჟვითა თევზი რა მოდის და მოდის ох რა კარგია ეს კარგი ზომა მეუბრებო გირჩევთ ყველას წამოხვიდეთ ჯანდარის არხზე მაგრად ისე ამოვნებთ ხოთ გამოიწერეთ არხი და ესეთ ვიდეოებს არ მოგაკლებთ. ისეც ასე საბოლოო შედეგი. აი, ძალიან მაგარი დღე იყო. ჩვენი დაჭერილი ლეშა. ჯანდარის არხი. როგორი მაყოფილები ხართ, ბიჭებო? მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი და ესეთი ვიდეოები არ მოგაკლდებათ. აქაც რაღაც რაოდენობა სხვა თევზები უფრო წვრილი ნაფოტები და რაც მთავარია ლეშა აი ესეთ პატარა ადგილა სადაც ხეებია